შენი არ გამძუყნონო. შენი ძმაკაციც არის აქ სიაში. ჩემი? ო, შენი ძმაკაცი არ არის. ვინ არის ადამიანი, რომელიც ხსენებაზე მიუხედავად ყველაფერსა, მაინც უხერხულად იღიმი და წითლდები. რომელსაც აქვს მაკომპრომენტირებელი, მისთვის მაკომპრომენტირებელი კავშირები, ის ამბავე არა ვერ იტყვი. როგორ მიგახვედრო ეს კაცი? ჩემი ძმაკაცი? არა, შენი ძმაკაცი, მაგრამ რო ამბობ ესე ფუკუნებ ხოლმე, ვინ არის გიტიპი? ვინ არის? ვისაც რო ახსენებ, მე გეუბნები რომ გაჩერდი, ნუ არ გინდა მეთქი თქო, ვინ არის ეგეთი? ჩალაძე? მე მართლა მიფიქრე ვიღაცა ჩემი გამ. ო, გასაგებია. ჩალაძე მადა მეგობარო. იმას რა ქვია? ვისა? სტიფლერს ვინც უკეთებს? პერსონაჟს რა ქვია? ეგ უნდა დავარქვა. ჩალაძე. გაუშვეთ. დასერჭე რა გეყვე. ჩალაძე არის სერიოზული კაცი, გაუშვეთ ჩალაძე. სად ვიყავით? მაშინ როცა ვიყავით დემოკრატიაში, უფრო საქართველოსში. ძილიაგა. ჩვენი სტუდენტები სოფლიო საუკეთესო უნივერსიტეტებში მიდიოდნენ და ფინანსდებოდნენ, ჩვენთან მოდიოდნენ და ინერგებოდა სიახლეები. სად ვართ? ჩეჩმაში ვცხოვრობთ. ეს არის ღრმა სიდამპლის მანიშნებელი, რაც ჩვენ გვჭირს, ხო? შენ ხედავ წეგან საუბარს. პოლიციელები ჩემ? გააჩერეთ. ჩეჩმაში თუ ცხოვრობ, გამოდი მაგ ჩეჩმიდან. ბაზარი არ არის. სად ვიყავით და მოდი ეს სერიოზულად გავცეთ რა შავაბას ხო ნახე არა ამას არა როგორ უნდა გავცეთ არა ნახე რატო გავცეთ სერიოზულად რო ამის მერე ეს საქმეშია გახვეული რომ მე მგონი პინჩი პინჩი კარჩი ამას ქვია პინჩი ვინა ამერიკულ ნამცხვარში არის პინჩი ო ნიშა არის სტიფლერი ხო სტიფმასტერი ეგრეა ეგ იყო იმენა ედი და პინჩი ზერეზულასაც ეს აკეთებს და რა საკითხს ეს წვეთს მოდი პირდაპირ ვიტყვით იქ ძართულია დეპრესია დაგებარტოს. ო, ფინჩმაც აიქითა ბოლოს დეპრესია. ო, დეპრესია, დეპრესიაშია კაცი. ფინჩი ხოლმე ფენშუი და რაღაცა. ო, მაგიტერეო. ხო და დეპრესიაშია კაცი. რასაც ეგ ასო. ჩეჩმაში ვარო რა. ხო, ანუ ეზიზღება საკუთარი თავი და ისე რეალურად რა, მაშინ სად ვიყავით და ადამიანის უფლებების სრული დარღვევა იყო. არ სხვა რაღაცას ვამბობ რა. ადამიანის უფლებების სრული დარღვევა იყო, მედიის და გამოხატვის თავისუფლების სრული შეზღუდვა. ბიზნესის რეკეტი, ოღონდ ეს არის ყველაფერი, ესე იგი დოკუმენტირებული და რაც ყველაზე მთავარია, ადამიანის სისტემური წამება. და ეს სისტემური წამება იყო სახელმწიფო პოლიტიკა. ამის საბერძნოდ რატო ვაკეთებ რა სერიოზულ კომენტარს? ეს ახლა არ ვიცი იმ პერიოდში რა წარმოადგენდა და ვინ იყო, მე არ მახსოვს. რაღაცა იყო, მაგრამ უმაღლეს საკანონმდებლო მაგდროსაც ვალეტი იქნება და ვინ უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოს იმ პერიოდის ერთ-ერთმა გამოკვეთილმა წევრმა აკაკი ბობოხიძემ, რომელიც რაღაცა რეალურ პროცესებში იყო ჩართული, თქვა ის, რასაც ჩვენ ვიძახეთ 10 წელია. მოიცი სანამ გაუშვა. რასაც ჩვენ ვიძახეთ 10 წელზე მე არ უნდა თქვა კაცო არაფერი. რასაც ჩვენ ვიძახეთ 10 წელია და ისინი არ გვეთანხმებიან. ჩვენ ვამბობთ რომ იქ იყო ავტორიტარიზმი და ავტორიტარიზმში კი კრიმინალიც ნაკლებია და ზებიც კეთდება. აბა რატო უნდა იყოს? ძალიან რთულია ალფონსობა, გაითვალისწინე. მე არ ყოფილიყარ არასოდეს არც მოსულია თავში აზრად, მაგრამ მინახავს როგორ დეგრადირდებიან ალფონსები და როგორ იმაშებიან რა, ენდრევათ რა, აი ჩეჩმაში ვართ და რაღაცებს იძახებს კაცი უკვე, ხაც გონია რომ მთელი ცხოვრება ესეა რა და არა და რომ დაანებოს ამას თავი ხო, რასაც აკეთებს. მე გონი გადარჩება, მაგრამ აინც აი უნდა ისიც უნდა და ესეც. და მიაწვეს კაცო, რაც კარგად გამოდის რევოლუციონერობას. გული სუდად. გული მაგ სუდად წევა, ბორჩა რევოლუცია წდება. ამაგა რაღაც თქო ერთი კიდე რომ ხალხიო დაფინანსებებით მიდიოდა უცხოეთში სასწავლებლად და ეგრე იყო ძმაო, გვარამია გაუშვეს ბიუჯეტით იმას სასწავლებლად. ის ღილების ფეტიში რო ხანა ბევრი ღილებიან საროჭკები რო ეცვა რა გვარია და მოიწყდა არველაძე არველაძე გაუშვეს ის ხო ისე რა კარგად გაიზენა ღილების ეგეთი სტრანის საროჭკა სამსამი ღილი ქონდა თითოზე ხო აი ხო არის თქვა რაღაცა ავანგარდი არ ვიცი გვარამია საროჭკა მაგარი არა არა გვარამიას ეგეთი აგდენი ღილი მე საპელო ბიჭო ეგ იყო აი ღილის პერედოზია ანუ როგორ შეიძლება ანუ არც ერთი დიზაინერი არ აიღებს მაგას თავის როგორ შეიძლება აქ იყრებოდეს 6 ღილით ანუ აქ შეიძლება 6 და ორი საყელო ქონდა ფერანგს, აი ყველანაირი, ახლა დემნა გვაცალია ეს შემხედვარი, აღარ გიკვირს ხო, თქო სტილი რო ფუნდამენტურად იცვლება პოსტმოდერნია და ეგ არა, ეგ უფრო სტილი იყო თუ ანდრობარნოვი. ანდრობარნოვი. ხუთიანი პიჯაკებით. ეგ შაშკინი. ა შაშკინი, შაშკინი იყო, ჩემთვის იყო. ხუთი ნომრიანი პიჯაკები იყო და სათვალე კიბორგუბიცას ავით რომ დადიოდა. შაშკინი იყო ტოპ. ხო და ბარნოვი
არა საბაბუაც ეს არ გავს კი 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 როგორ კოდი ბარნოვიჯობია ეხო არა მაგრამ ერთი იმიტომ რომ ეს პატარაა ჯერ ხო იმას რომ გახსოვს ბარნოვი სადი ხო როგორ არა ბარნოვი იყო უნივერსიტეტში მე რო სწავლობდი მე რა სწავლობდი ბიჯაზე რო ეგდე ეგ სწავლობდა ხო და ეხა მე რე იცი სადი ხო ბარნოვი სადი ხო ბარნოვი იყო მოკლედ ზუსტად არ მახსოვს რა დეკანი თუ რაღაც იყო იმ მიმართულების და თვითონ არ ქონდა ის დიპლომი და თვითონ იქ აკეთებდა სადოქტოროს და თავისვე სადოქტორო თვითონ უნდა დაემკიცებინა არა იურიდიულად ხელს რა მოკლედ ფორმალურად ეგრე იყო გაპრაობული თავისვე სადოქტოროს თვითონ უნდა ენახანა კი კაი არა და ასე უკეთესად შეიძლებაოდა არა ჭადრაკი თავაჯდოს გას გაურება დამარტეს კაი კაი გასაგებია უბრალოდ და გადავა კავკასიელ პლენსაშო სარკე მოდი ეხლა ხო ისე